Nino Tsiklauri პირველი ქართველი გოგონა, რომელმაც სამთო სათხილამურო მსოფლიო ჩემპიონატზე იასპარეზა. მიუნხენში მიმდინარე მსოფლიო პირველობაზე მან პირადი სარეკორდო მაჩვენებლის გაუმჯობესება შეძლო, თუმცა გვიანი სტარტის გამო საფინალო დაშვების მონაწილეების მიღება ბოლომდე ვერ მოახერხა. ქართველი სპორტსმენი ჩემპიონ ტინა მასზე 8 წამით ჩამორჩა. დღეს ასპარეზობაში უკვე სამი ქართველი ვაჟი მოთხილამურე ჩაერთვება, რომელზეც საქართველოს ნაკრების სამწვრთნელო შტაბი დიდ იმედებს ამყარებს. Ирвали сафле чемпионате. ძალიან კარგი გამოცდილება მივიღეთ. კაი არის ვარშავის კლუბთან ერთად ვარჯიშობთ, სრიალებთ. Да, კმაყოფილი ვარ ჩემი შეთანხმებით.